ისაგებოს ამ წიგნთან გამომდინარე. მეგონი აფსაკითხზე უნდა წასულიყო. ის რა მაინტერესებს, ანუ მე მგონი უნდა გავაკეთო ნაცვლად ქართულ რეალობაში საქართველოს საზოგადოების შემთხვევაში შესაძლებელია რომ სახაზინო აქციები არსებობდეს ამას ამბობა იფასებს და იცნობს. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებაში მე არ მქონებო უკვე პრაქტიკა და არც ამიგია რომ 13-ანოვეში აირეგისტრირებინა ჩებესე სადაც 100% წილის არ არის განაწილებული. შესაბამისად იგივე ლოგიკით თუ თქვა არსებობს გაცხადებული კაპიტალის აქციო საზოგადოების შემთხვევაში მას რომელი პარტნიორი არ შეავსებს მოხდება მისი წილის შესაბამისად უბრალოდ კაპიტალის შემცირება ფიზიკურად რაღაცა ნაწილი არის თარიასებებს ან მის დატოვება სახაზინო აქციების სახით. შეფეს შემთხვევაში მე მგონი რომ წარმოვიდგენია იმიტომ რომ გამოდის რომ არსებობს კომპანია რომელიც თავისი ნაწილი კაპიტალს თვითონ ვეფლობს, თუმცა ამას არანაირი გამოხარკულება არც მატერიალური არც არამატერიალური არ აქვს. ანუ არიან ძილები კონკრეტულ პარტნიორებს რომლებიც ფლობენ წილს, თქვა იგივე პერიოდში შეიძლება 59% ფლობდეს ორი ადამიანი და 51%-ს არ აქვს. ეს ჩვენ რეალობაში მეგონი არ გამოვა. ანუ ვინაიდან წილი 100%-ით არის განაწილებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებაში, ფიზიკურად რომელიმე პარტნიორს უნდა ეკუთვნოდეს. შესაძლებელია ეს არ იყოს შეზღუდული ინვესტორში ქეთანხმები, თუ თუ კრედიტორი ირჩევს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებასთან ურთიერთობას იმ მოლოდინით, რომ პირობითად წესდება გავაკეთებს 1000 ადამიანი აღმოსთან რომელიღაცას არ უნდა დაფის შეხება, მას პასუხისმგებლობა უნდა ქონდეს. მაგრამ აპრიორი რო ეხლა თქვა მე თქვენ წავიდეთ და რეგისტრირდეთ შეფესე სადაც 20% თანგოგვიქნება და 60 არის მე მგონი არ დაარეგისტრირდეთ ამ ხომ შეიძლება რო თქვენ მაინტერესებს რა არგუმენტი თორე ეს რა შეიძლება მართლაც არ დაარეგისტროს მე როგორც ვიცი ჩვენი შეფესეს თან დაკავშირებული მოხდები მე ძალიან შესაძლებელი არის ეს ესე შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებაში წილი განაწილებულია პარტნიორებს შორის. ანალოგი არ არის საერთო საზოგადოებამდე იცნობს ახალ მარტის ცნობასთან. ანუ არ ვიღაც უნდა იყოს ეს პარტნიორი შეიძლება ფიზიკური პირი იყოს, იურიდიული იყოს, რასაკეთანო რამშობა. ვიღაცა ფიგურად უნდა იყოს. მე არ ვთვლის, მე დიდ განსხვავებას ამ შემთხვევაში აქციებს და წილებს შორის ვერ ხედავდა თუ საერთო საზოგადოებაში დაშვებულია რატომ უნდა იყოს შეფესეში დაუშვებელი. ცოტა მაგალითად დიდად ვერხსნიან ამ ლოგიკას. LTI-ს ამ ფანტაზინო აქციებზე რაც არის, საქციებზე შეზღუდო არიან. ჰაში ფლობდეს 90% ახაზინო აქციებს, ხო? ხო, რაღაცა ის არის. თუ იგივე ვერსიით თავს შეკუსვენ ფონდის ჩარაპირა გამოთო რომ 100% თავის პოზიციაში შეხოთ. ესე ეს კითხვა დეფიციტთან დაკავშირებით და ანუ შეიძლება არ ვიცი თორთორი ანუ მაგეთ თუ მაგეთ 10000 დოლარია შესაძლოა შეიტანა 5. ხუთი არ შეიტანა, შესაძლოა დაკარგა მთლიანად წილი. ანუ დეფიციტს რა უნდა შეესწრებოდა პროფიციტს რა უნდა და აი ეს 5000 რომელიც კაპიტალში შევიტანე. ის უკვე ის 5000 ანუ კაპიტალის ნაწილია, ხო? ის 5000. თუ კაპიტალიდან ამოვა, აი კაპიტალის მუხიდან ამოვა ბუღალტერიიდან თუ არა არა თუ ამაში ამბობს რომ არ გავს 5000-საც ამ შემთხვევაში პატრიორი არგუმენტი არ გავს მაგრამ ანუ ეს 5000-ი საავადოდ თეორიაში განაწილებადი იქნება დარჩენილ პარტნიორებზე არა სანამ თქვა საწესდებო კაპიტალი თუ აქვს და ის წილი საწესდებო კაპიტალის ნაწილია არ იქნება დღესდღეობით არაფერი არ იქნება განაწილებადი იმიტომ რომ შეფესეშიც და საერთო საზოგადოებაშიც განაწილებადი თანხარი მოგება არა, ლიკვიდაციის შემთხვევაში, ანუ მოჩვენი ფუნდიტის შეგანე, მე ამას შეგანე, დავდაგე წილი, მეორე დღეს ლიკვიდაცია მოხდა. ტერიტორია ის ფუნდიტის განაწილებენ თუ პარტნიორები იყო. ანუ მათი წილი შესაბამისად, თუ წილი პროპორციულად მოხდა. მათი შესაბამისად ლიკვიდაცია. კარგი. ჩვენ ადმინისტრაციას ჰქონდათ შეკითხვა. არის მე მოსაზრებები. ანუ არ ვარ. აა, მაგათი ფონდის გარეშე რო არის საუბრო, უფრო მიკროფონს მოგიტანენ, რომ
აუცილებლად ალბათ უნდა მოხდეს განაცილება, იმიტომ რომ ნარჩენი ის 5000 რაც დარჩა ხო, უკვე ის რაც არსებობს ის შეადგენს 100% და იქ ოცილობრივი შეფასებაში ცილობრივი პროცენტული განისაზღვრება და შესაბამისად ცილობრივი მონაცილების შესაბამისად მოხდება განაცილება ჩემი აზრით ესე იგი. ყოველ 50% პრობები 60 ნუ ყოველ შეიძლება მოხდეს ცილობრივი მონაცილების პროპორციულად უნდა ყოლა განაცილებას. კიდევ თან მეტრო შეიძლება მოხდეს და აუცილებელია. და ერთი საკითხი გქონდათ მითხრობ ეს მოთხოვნა შეიძლება ღია დარჩესო, მაგრამ ამაზე ხანდაზმულობის ვარ აკავცეთ რა. ნამ ხანდაზმულობა მოვალო ხო შეიძლება ერთ მოთხოვნა იყოს. ანუ პარტია რომელმა 10000 კონდა შემოსატანი შემოიტანა 5000 ხუთი რა შემოიტანა და არა თავისი 5000 და რჩება მოთხოვნა, მაგრამ რაღაცა ზოგადი ხანდაზმულობის ხო დასულა. მე ვფიქრობ არ ზოგადია, უფრო ხუთწლიანი ანუ მეტად შესანკან. ხუთწლიანი ხანდაზმულობა იქნება. ასე ვთქვათ, შეთხოვინებაში უნდა ეცნობოს
იმ შედეგების თაობაზე, რომელიც შეიძლება ვადის დარგავას მოხდეს. ამის შემდეგ უკვე შეიძლება განხორციელდეს კვლავ შეტყობინებით ისე ემოციონალ ასერტებს და დაკარგვაცილი და შესრულებული. Ну, ალბათ ამ შემთხვევაში შეგვიძლია იგივე ვალდებულებთან სამართლიანად გამოვიყენოთ ნორმები, რომლის მიხედვითაც იგივე დამატებითი ვადის გასვლის შემთხვევაში კრედიტორს შეუძლია გადაწყვიტოს ან გააგრძელოს ურთიერთობას ან შეწყვეტს. ალბათ სხვა გზა არ გჭირდება, რომ ნორმები გამოვიყენოთ. მაგრამ მოდი თქვენს უკან აქვთ უბრალოდ შეკითხვა და ვთქვით რომ ყველა იმ რა ქვია, დებულება პრობლემა შექმნას. რეესტრთან
დაკავშირებით აი უცნაური პრაქტიკა დაუკვირდა და მაგალითად დირექტორის ცვლილებას არ არეგისტრირებდა პარტნიორთა კრებს გაწოდების საფუძველზე და ითხოვდნენ კიდე რადგან არ არეგისტრირებდნენ და არ არეგისტრირებდნენ საბოლოოდ პრაქტიკა წავიდა იქით რომ წავედით და სხვა რაღაც მოიგონეთ, ანუ სასამართლომ აიღო ფუნქცია, პასუხისგებლობა, რომ ეს რეესტრს უნდა ეღო, აიღო რეალურად სასამართლომ, მიუხედავად იმისა, რომ კანონი ცალსახა რეგულირებას ამ საკითხზე დირექტორების პარტნიორის გადაწყვის შემთხვევაში, მესამეს, მეშვიდეს აღსრულება როგორ ხდებოდა, პარტნიორის გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო და ეტანათ რეესტრში, მაგრამ რეესტრი უარსაცხადებდა, როდესაც კი წარმოდგენილი იყო გადაწყვეტილება მაშინაც. და იძულებული გახდნენ მე ადამიანები, რომ მიემართათ სასამართლოსთვის და სასამართლოს ემიტირებულ ამ საკითხზე. დავიდა ესე პრაქტიკა, რომ სასამართლო უბრალოდ აღსრულებს. ერთადერთი შემთხვევა არის, როდესაც სასამართლოს ჩარევა არ არის საჭირო. შესაძლოა სასამართლო არ მოიცნებს ასე ვთქვა. ძილში ვთანხმობთ. ერთი თუ არ გიყო, ანუ აი მარქსანდოს დიყოჩი ეს თქვი ძილში გორა. როდეს და მისის რო ყველა რეგულარულ ასოს ან ეს თარო ფასო. გოდოდა საქციოში მოინდეს, მაგ პრეჟექტ სუბსიდია, რატო ოშან რასმსახურება. ანუ თუ ან საქციოში არის შესაძლოა რიქნა გასხობა იყოს რა. ის ნუ ახლა ტიპიური დასაბუთება ამის არის, რომ მაგალითად შეიძლება სათანადოს უნდა რაღაც პერიოდის განმავლობაში, რაღაც პერიოდის შემდეგ მუშა მოსამსახურეებზე გაანაწილოს ბონუსების სახით აქციები. ან უნდა კონდეს ეგრეთ წოდებული სარეზერვო კაპიტალი, რომ თუ ვიღაც ინვესტორი გამოჩნდა, თავიდან კი არ მოიწვიოს საერთო კრება და განცხადებული კაპიტალი კი არ გაზარდოს. კონდეს ასე თქვა შემონახული კაპიტალი, რომელსაც გადასცემს ასე თქვა ამ ახალ ინვესტორს. ან თქვა მენეჯმენტის ანაზღაურება მოხდეს აქციების განაწილებით და ისინი გახდნენ ასე თქვა არამარტო დირექტორი, არამედ აქციონერები. მე მგონი რა მოხდება თქვენ დაასახელეთ უფრო სააქციო საზოგადოებას უნდა შეგვიძლია ხო ხო ან იგივე მისნები უნდა კონდეს შუბოს თქო მაგ ნაცვლს თუ არ მე მგონი ანუ უნდა ამას აქცია უფრო ლიკვიდურია სხვაგვარად იყიდება ბაზრის დასში შემდეგ სწორედ უფრო საერთო საზოგადოებისთვის მორგებული ცნება ეგ ვიდრე შეფასებისთვის სადაც ცილი ესე ბაზრზე კომპლიკებული არ არის ხო ანუ შესაძლებელია მაგრამ შეფასება შეფასება უფრო ეგ საზოგადოებაა ვიდრე აქცია და მაგიტომაც ადგილოა შეფასებაზე შეიძლება არ გაქვს სამართლო მე არ ვამბობ რომ ავტომატურად მაგრამ კანონი აკრძალავს. შესაბამისად თავის მე რატომ დავთქვა რომ არა აკრძალული, ან თქვენ რატომ დავთქვა რომ არა აკრძალული? ან რეესტრი რატომ დავთქვა? ეს თქვენ როგორ შეიძლება ეგეთი ხოჭოს? ხო, მაშინ თუ ამაზე შეკითხები არა განავთ. მოგლე ეს არის ერთადერთი პრინციპში შემთხვევა, როდესაც კანონი რაღაცას ამბობს თუ როგორ უნდა დატოვოს, ან რა შემთხვევაში დატოვოს პარტიებმა შეფეს. ეხლა რატომ არის ეს პრობლემა ზოგადად დატოვოს და თუ უნდა დატოვოს ასე თქვა. იმიტომ არის, რომ ზოგადად როგორ შეფეს ასევე სააქციო საზოგადოებრივი კორპორაციულად მოწყობილ ერთეულებს წარმოადგენდა. ამბობენ რომ კორპორაციული სამართლის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ფუძემდებლური იდეა ის არის, რომ ინვესტიციის გატანა ესე ადვილი არ უნდა იყოს. ანუ რო შეიტან ინვესტიციას იქიდან გამომდინარე რომ შენ ამის შედეგად იღებს შეზღუდულ პასუხისგებლობას და პირად აღარ პასუხს ეს ინვესტიცია როგორც კრედიტორის დაკმაყოფილების ერთადერთი ფაქტიურად საშუალება და ამ ინვესტიციას დაშენებული მე ასე ვთქვათ აყვავებული საწარმოს ქონება უნდა იყოს ის ფონდი საიდანაც დაკმაყოფილდება კრედიტორი ამდენად ინვესტიციის გამოტანა როგორც ამბობენ ასე ვთქვათ დოქტრინაში არ უნდა იყოს ფლატ ესე ადვილი და რაღაც წინაპირობებთან უნდა იყოს დაკავშირებული. ეხლა რაც შეეხება გასვლას და გარიცხვას ამასთან დაკავშირებით თვითონ კანონის სხვა შემთხვევებში არაფერს არ გვეუბნება სამწუხაროდ, თუმცა მე რაც მოვიძიე სასამართლო გადაწყვეტილებები შემოთავაზებთ იმას შეჩამებას ასე თქვა გასვლაზე ფოთაშვილის კონცეფტი ნაკლებ გადაწყვეტილებები ვიდრე გარიცხვაზე და გასვლასთან დაკავშირებით პრინციპში
თავად ერთ გადაწყვეტილებას, რომელიც მეტნაკლებად სრულად შეიძლება ითქვას, აღწეს ამ პროცედურას, როგორ უნდა განხორციელდეს გასვლა შეფესებთან. და ამბობს, რომ გასვლის შესახებ ნების განცხადება ეს არ არის ასე ვთქვათ მხოლოდ ცალმხრივი მიღებასავალდებულო ნების ტიპი. ანუ რომ მიუვა გასვლის შესახებ პარტნიორის განცხადება შეფესებს და ამით გასვლა უკვე ყველა იმ სამართლებრივ წინაპირობებს ნამდვილობისა და აღმავლობის. და არამედ ამბობს ესა უზენაეს სასამართლო ამ შემთხვევაში, რომ მიმართვა ბუნებრივი აუცილებელია, ამის შემდეგ უნდა იმსჯელოს პარტნიორთა შეფესების პარტნიორთა კრება ამ გასვლის განცხადების დაკმაყოფილებაზე, უნდა იმსჯელოს თუ რა სახსრებით მოხდება ასე ვთქვათ წილის კომპენსაცია მისი გასული პარტნიორის, მერე იმ წილს რა დაემართება, რასაც აქ შეკითხვები იყო, ანუ ეს ერთი გადაწყვეტილება ასე ვთქვათ ამ საკითხსაც უნდა ითვალისწინებდეს, თუ დაუშვა წესდები წინასწარი არა სავალდებულოდ გაწერილი, აი ეს ემართება გასულ შემთხვევაში დარჩენილ წელს. და წესდებაში შესაბამის ცვლილება, რომელიც შემდეგ უნდა წარდგენილი იქნას რეესტრში და რეესტრში რეგისტრაცია იწვევს იმ შედეგს, რომ ასე ვთქვათ პარტნიორი ითვლება გასულად. სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილება არაფერს ამბობს მიზეზებს, ანუ მეგრეთ მნიშვნელოვანი მიზეზი საჭიროა თუ არა შეფესებს პარტნიორს, რომ მიიცეს გადაწყვეტილება გასვლის უფლება, თუ წესდება ითვალისწინებს ნებისმიერი მიზეზი შეიძლება იყოს, ან შეიძლება თუ მიზეზოდ მიიცეს შეფესებს პარტნიორს გასვლის უფლება შეფესებს. თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე? ანუ უნდა იყოს რა იმ მნიშვნელოვანი მიზეზი, თუ შეიძლება თავისუფლად თუ შეფესებს წესდება ითვალისწინებს ავიღოს? ჩემი აზრით ეს საერთოდ უფლება მოითხოვოს, აქ ძირითადი განხორციელება უნდა იყოს და პრაქტიკის პროცედურია პარტნიორთა ბევრს დაწყობილოს. თუ პარტნიორები არ არის თანხმის შემთხვევაში შეუძლია გავდეს, თუ არ არის თანხმა, ყოველგვარი მიზეზის დასაბუთების გარეშე პარტნიორთა ბევრს შეუძლია იყოს, რომ არ არის პარტნიორს დასვლის უფლება და ამბობს სამყარო. ესაც კომპანიის ინტერესებიდან რამდენიმე უნებურია, რათა არ დაიყოს კონცეპტის ეკონომიკა. შეიძლება გაყიდოს. ასე. ეს შეიძლება ხდება იმ შემთხვევაში, რომ წარიმდება ციგი და ამ სუფეროს. ხო, არა, მე რა გადაგიწეს? ხო, არა, შეფესებს ამ გასვლას ისიც აკრო, მაგრამ ის ნოვენ ციგი და შეფესებს წილებს დასალმოს. ვისაც ხუთ ესე ჩართვა. ბოდი შუკარ ფასახლე არის სამწუხაროდ ირაკლი საერთოდ მქონე და ასე და მერე თქვენ თუმცა თქვენ და მერე ირაკლი, მაგრამ ხოთ რომ ვისაც ჩართვა ქსურ წინასწარ ხელი აწეთობა რომ დაინახონ მიკროფონი ისჭირდება. ა მიზეზებს მშლობა კონტექსტ მოკეთ ჩემს ყოჭო პარტნიორს არ გასვლის უფლება და მათ საჭიროებს პარტნიორთა კრების აქცენტს ეს ოფერტა. თუ პარტნიორს არ აქვს ის უფლება და ეს არის საჭირო ეკოლებ არ პარტნიორს უფლებას, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მიზეზი ერთია, ხარე თავისუფლების თავისუფლება არსებობს და ხარე ის ხარდება რომ გადიხარ მე კანტერი დასწოს ამ შემთხვევაში მიზეზი არ შეიძლება. ამ საუბარი აქ უფლება თუ არა უფლება, როგორც ჩანს ამ გადაწყვეტილებიდან მე თან მიხედავ მოლოდი რომ აქენ არ ჩანს აქ თუ არა უფლება პარტნიორს გასვლას. ამბობს რომ როგორც ასეთი აქვს ან წესდება თუ არ ითვალისწინებს პარტნიორთა კრება გვარი უთხრა გასვლაზე მაშინ არ მაშინ თავა სასამართლოში მოვლეთ და არის კიდე მოსაზრებები კომპანიის მიზნებიდან გამოვიდეს თავად კრება, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც აქცია მიცხოვრები სერიოზულად იყო, ამიტომ მე არ მინდა რომ ვიყო გასვლა მარტო გასვლა სხვა არის შენ შესაძლოა მე წარმოვიჩინო ვალდებულებას რომ რაღაც ახსენები დავუღო ისე ხო ეს შესაძლოა ეს კორპორატული მიზნებისათვის არის ძალიან ცუდი და ზოგადად ამ ბაზას ეს და აქედან გამომდინარე სასამართლო პრაქტიკამ გადაწყვიტა ეს თუ ქანახმა კრება ყველაფერი შეიძლება მაგრამ ეს რომ მინდა გასვლა და მომეცი ჩემს გავდივარ არ შეიძლება თუ წესებაში წერია რომ აქ
სასამართლო თვალო წერილში წერია, არ მაქვს კონკრეტული წერილები, ამას არ აქვს მნიშვნელობა. თუ პარტიოთეკელო თანახმა აქვს, გაზრდილი ზარდე, მორალ თანახმა, დახოთ, დაგიდეთ წინ. ანცებში მივედით, რომ ორი ვარიანტი შეიძლება წარმოვიდგინოთ, პარტნიორის გასვლის ერთი ვარიანტია, როგორც საკუთრივი და პარტნიორი გადის და ითხოვს თავის წილს, მეორე ვარიანტია, როდესაც ალბათ ხდება ესეთ ჩანაცვლება, რომ აი მე გავდივარ, მაგრამ ჩემი წილის მხოლოდ შეიძლება ეს შემოვიდეს რაღაც ერთი ვარიანტი. რაც შეეხება უშუალოდ თვითონ პარტნიორის გასვლას ორგვარი ამ წილის გადილის და ჩანაცვლების გარეშე, მე თუ სწორად მახსოვს ყველა ცვლილებები არ არის რამე განხორციელებული, იქ შეფესესთან გვაქვს იგივე წესი, რომ სადაცდებო კაპიტალის შემცირებაო იმ სადაცდებო კაპიტალის მიმართ, რომელიც განსაზღვრავს შეფესეს ასოზგებულობას მესამე პირების მიმართ, შეიძლება განხორციელდესო განაცხადის გაკეთებიდან 12 თვის მანძილზე. არ შეიძლება წესი შეიცვალა. ეს შეცვლილია, ხო? სადაცდებო კაპიტალი როგორც მიმართავს. არ მახსოვს. ანუ მაგასთან რომ შეიძლება არ არის პირდაპირ შეიძლება შეგვიყვანოს. კარგი ასე. კორპორატორული ინტერესები იმას გამოიხატება, რომ ეხლა ჩვენ პრობლემას აღგვაცნობთ, რომ ლოგიკურია, რომ გასვლა არ დაკავშირებულია პრობლემასთან. ზედა შემთხვევაში თუ ხარ დაკავშირებია და პრობლემა არ არის. მაშინ დიდი ალბათობით თუ ერთი პარტნიორის გასვლა წილის აღმოჩნდა მიუხედავად პრობლემური გახდება და მიზეზი სამასამართლო დადასტურება ჭირდება, ზამუება მეორე მხარეს ალბათ დიდი ალბათობით შეგვიძლია საჭირო მოიხოს გასვლასა და ამ შემთხვევაში ყველა ნამდვილად კორპორატორული ინტერესი, იმიტომ რომ ფაქტობრივად компания вот აღსდგომებზე შეიძლება ამიტომ მიგობრებს მოგაზრდოს სწორედ. აქ კიდე ერთი საკითხია, ნუ კომპენსაციის საკითხი, ხო, ისე გავა გასაგებია, მაგრამ ალბათ ნაკლებად მოიძებნება პარტნიორი, რომელსაც გასვლა უნდა, მაგრამ კომპენსაცია არ მოიძებნება. ეგ მიტოვება უკვე. ხო. ხო, მიტოვება, ანუ მიტოვებელი უფრო ნაკლებად მოიძებნება. აქ ჩნდება მეორე კითხვა. რა სახსრებით უნდა დაფინანსდეს ეს კომპენსაცია. ანუ ყველა მდგომარეობაში მყოფ შეფესე შეუძლია ამ კომპენსაციის გადახდა, თუ მაგათად ამ შემთხვევაში კომპენსაცია იგივე რაც დივიდენდი და მხოლოდ თავისუფალ სახსრებიდან უნდა დაფინანსდეს. თუ ამას დაუშვებთ, მაშინ შეიძლება გამართლებული იყოს თქვათ უმიზეზო გასვლა, ანუ უბრალოდ მომუტა თყარეებს თქვა და შეთანხმდა, რომ ეს კაცი გადის და გავიდა. თუ დაუშვებთ, რომ მას უპირობო მოთხოვნა აქვს ასე ვთქვათ კომპენსაციაზე და რაც მდგომარეობაში დაუნდა იყოს შეფესე, ასე ვთქვათ, როგორმე უნდა გამონახოს სახსრები და გაისტუმროს ეს კომპენსაცია, მაშინ უკვე კრედიტორების მოთხოვნებს ასუსტებს. თუ მაშინ გამოდის, რომ ორი მხარე აღარა, ანუ მესამე ინტერესთა ჯგუფი კრედიტორების სახით უკვე ერთვება მაშინ აქვე ამ დავაში, ამ გახელვაში. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში იგივე წესი უნდა გავავრცელოთ კომპენსაციის გადახდაზე, რასაც ვავრცელებთ ზოგადად მქონების განაწილებაზე კორპორაციაში. თუმცა დღესდღეობით შეფესეში კონკრეტულად ესეთი მუხლი არ არის, მაგრამ თქვა მერვე მუხლიდან და სააქციო 57 მუხლიდან შეიძლება გამოვიტანოთ დასკვნა, რომ დივიდენდად განაწილებას მათ შორის შეფესეშიც ექვემდებარება ერთწლეულ საერთო ან აკუმულირებული მოგება. შესაბამისად, შეიძლება ვივარაუდოთ ან დავუშვათ, რომ გამართლებული იქნება, თუ კი კომპენსაციის გადახდაც დაექვემდებარება ამ შეზღუდვას და შესაბამისად ის შედეგი, რომ გასულია პარტნიორი, დაექვემდებარება შეფესეს შესაძლებლობას, ქონებრივ შესაძლებლობას თავისუფალი სახსრებით დააფინანსოს მისი გასვლა კორპორაციიდან და თქვა არა კრედიტორის ფულით. ნუ იმ შემთხვევაში თუ მისი ქონებრივი სიტუაცია არც ისე სახარბიელოა. სხვათაშორის როგორც გერმანიაში, ასევე ამერიკაში გასვლის შემთხვევა უკავშირდება სწორედ ამ საკითხს. კერძოდ როგორც გერმანიაში, ასევე ამერიკაში ამ შემთხვევაში ბულის მოდელ ბიზნეს კორპორეიშენ ექტ ამბობს, რომ კომპენსაციის გადახდა თუ ამას იხდის სააქციო ესა კორპორაცია ექვემდებარება იგივე შეზღუდვას, რასაც ექვემდებარება დივიდენდის განაწილება, ქონების განაწილება საწარმოში.
პრინციპში აქ ორგვარი ანაზღაურების გარეშე კიდევ ერთხელ ამბობ საკუთარი ციდან წარმოადგენს აქტივს, ორგვარი ანაზღაურების გარეშე ლიკვიდური სახსრები გადის ან უნდა გავიდეს საწარმოდან. რაც შეეხება გარიცხვას. გარიცხვასთან უფრო, ასე ვთქვათ, უფრო მდიდარი სასამართლო პრაქტიკა არის გარიცხვის საკითხებთან დაკავშირებით და მე შევეცადე რომ რაღაც ასე ვთქვათ შეჯამება გამეკეთებია ჩემ პრეზენტაციაში გარიცხვა, როგორ გარიცხვას რა თვალით უყურებს ჩვენი უზენაესი სასამართლო, ზოგადად სასამართლოები. უპირველესად ისე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ სასამართლოს გარეშე გარიცხვას იგივე სასამართლო უშვებს მხოლოდ ეგრეთ წოდებული კადოცირების ანუ მე-17 უხრის შემთხვევაში, დანარჩენ შემთხვევაში ამბობს, რომ აუცილებლად გარიცხვის საკითხი, გარიცხვის ლეგიტიმურობა უნდა განიღილოს სასამართლომ. ანუ აქ ამ შემთხვევაში არც დანარჩენ პარტნიორთა გადაწყვეტილება და რეესტრში წაღება არ ითვლება, ასე ვთქვათ, იმ პროცედურად, რასაც შეიძლება შედეგად მოყვეს გარიცხვა. და რეგისტრაციის საფუძველი უნდა გახდეს სასამართლოს გადაწყვეტილება ამ ათი პარტნიორის გარიცხვის თაობაზე. შეიძლება ერთი კითხვა მაქვს მე ამ შემთხვევაში. სამართლებრივი საფუძველი ამ გადაწყვეტილებებში მე კარგად ვერ ამოვიკითხე და აი რა სამართლებრივი საფუძვლით განიხილავს ხოლმე სასამართლო. გარიცხვას რაც შეიძლება აქ სასამართლო ამბობს, რომ აუცილებლად უნდა იყოს მნიშვნელოვანი საფუძველი. ანუ ესეც გერმანული სამართლიდან გადმოსული ეგრეთ წოდებული ვიხტიგა გრუნდა, ანუ მნიშვნელოვანი საფუძველი უნდა იყოს, რომ გავრიცხვა ჩვენ პარტნიორს. სხვა შემთხვევაში გარიცხვა არ დაიშვება და ეხა თუ მკითხავთ, რომ აბა მნიშვნელოვანი საფუძველი რა არისო, ეს ისეთი ცნებაა, რომ ასე ვთქვათ, case by case. ჩვენ რა თქვა პრაქტიკა შემიძლია ხა, თუ ეს იყო პარტნიორის მოქმედება, რომ კი, საზიანოა ეს არის, ეს არის. აი, ნათე კითხულობს ლეგალური ბაზისი რა არის, ან რომელ ნორმას, რომელ პრინციპს აძლევს საკუთრების უფლებაზე აპელირებს. მე ის რა რაღაცას კითხულობდი, არა გარიცხვის საფუძველს კითხულობდი, არამედ საფუძველს, როდესაც თამაში შემოდის სასამართლო, ამიტომ გიორგი დავაზუსტებ კითხვას. აა. პროცესუალურ საფუძველს. დიახ, პროცესუალურ საფუძველს. სასამართლო კონტროლის მიზანს თავად სასამართლო ესე ამბობს, რომ ასე განმარტო, რომ საზოგადოების პარტნიორთა მიერ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების თავიდან აცილებოდა გარიცხული პარტნიორის ქონებრივი უფლებების დაცვა. ეს თავად სასამართლოს განმარტება. მოკლედ, ორი დოკუმენტი გვჭირდება: პარტნიორთა კრების გადაწყვეტილება და სასამართლო გადაწყვეტილება, რომელსაც საფუძვლად ან მატერიალური კონტროლი, ამის შინაარსობრივი კონტროლი არის მნიშვნელოვანი საფუძველი. და გარდა ამისა, ამბობს სასამართლო, ეს უნდა იყოს უკიდურესი ზომა. თუ სხვა საშუალებები შეიძლება საზოგადოებას ავაცილოთ ინტერესთა ის დაზიანება, რომელსაც იწვევს ამ პარტნიორის მოქმედება, მაშინ ის საშუალებები უნდა გამოიყენოთ და გარიცხვა, ასე ვთქვათ, სუბსიდიური ასე ვთქვათ, საშუალება ამ შემთხვევაში. დიახ. ანუ შეფესის შემთხვევაში საკმაოდ მოუქნელია თვითონ კორპორატიული სტრუქტურა შეფესის იმ კუთხით, რომ თქვათ, როდესაც თავიდან რეგისტრირდება შეგულ პასუხისმგებლობის საზოგადოება აქვს რომელიმე წილის პრობლემა პარტნიორი, რომელიც მიმდინარეობს ფართობს 10%. დანარჩენი პარტნიორი კონკრეტული პროექტის გახორციელების მიზნით გადაწყვეტენ, რომ მოიზიდონ წასრები, მათ შორის კარტელ შენატანების გზით. თუ ის აწილი 10%-იანი წილის პრობლემა ფიზიკურად არ ეთანხმება და არ უნდა დამატებით წილის მოტანა, მისი წილის შემცირება პროპორციულად არ ხდება. რა თქმა უნდა, სანქციო საზოგადოების შემთხვევაში, ხანდახან ხოლმე ის პრობლემა ხდება, როგორც დაილუშენ თუ გამოიჩინო ახალ აქციის პროპორციულად შემცირება შემცირება. შეფასების შემთხვევაში გამოდის, რომ ერთი აქციონერის პარტნიორი, რომელიც არის აკეთებს, თავიდან თუ დარეგისტრირდა და ამ შეფასების 10% ფლობელა, დანარჩენებმა პირობითად მილიონი შეიტანონ კაპიტალში და ამან არაფერი, მისი წილის შემცირება ფორმალურად ვერ ხერხდება. თუ თვითონ პარტნიორი არ განაცხადებს. აი ამასთან დაკავშირებით ვთქვათ, როგორი პრაქტიკა იგივე ვთქვათ გერმანიაში ან სხვა ქვეყნებში, თუ შეიძლება პროგრამული საქმეს და თუ შეიძლება რომ ეს სასამართლო გადაწყვეტილებას როგორც მნიშვნელოვანი
აღვლა იმისთვის, რომ მოხდეს მისი გარიცხვა საბჭოს ჩენებული პრეზიდენტობის არბატურიდან, როგორც პარტნიორის. არანგონია, როგორც მნიშვნელოვანს გაითვალისწინებს და შემცირება რატო არ ხდება გაკეთებული. ან 100% არ შეიძლება იყოს, ხო? 100% ვერ იქნება შეფესესტი, ამიტომაც არის მოუგნელი ცხოველი. თორემ ისე ზოგადად ამ გამოდის, რომ შესაძლოა, ანუ ყველაზე პრობლემა რა არის, მაგალითად, როგორც ეს პირო კონკრეტული მიზნის მისაღწევა შექმნის შეგვიძლია პასუხობის საზოგადოება. ერთ-ერთმა პარტიორმა ამ წილი ფორმალურად ამ სატესტებო კაპიტალი არ აქვს შეფესის, მაგრამ შეიძლება იმისთვის, რომ რაღაც პროექტი გააკეთოს. პროექტის მთლიანი ღირებულება თქვა 2.5 მილიონი, საიდანაც პარტიორებმა კაპიტალის აღქმა მიზნა 9 მილიონი. და ეს ერთი უკრაინაში არაფერ ფულტარდეს. დანარჩენი პარტნიორები კაპიტალს შეიძლება აკეთებენ და პირობითად გამოდის, რომ მისი ცივილიზებულება იზრდება, იმიტომ რომ ზოგადად შეხვედრები გაიზარდა, მაგრამ არაფერს არანაირი კონტრიბუცია არ აქვს. აზრსა იძლევა რომ არ შემაღლა. ამ შემთხვევაში შეიძლება რომ ესეთი ტილიზობელი პარტნიორები გაიგიცხოს დანარჩენებს და აქ დაუდგინონ კონკრეტული ვადა რომ ამავდროულად ფორმიკას აღსადე. როგორ ხდება ამ მე თქვენი ასეთო ჩეკით და გავიგე რომ როგორც ჩანს რეესტრი არ აკეთებს ამ შემცირებას ეს საკუთარ. ხო ეხლა მაშინ ძალიან კონტექსტში რომ არ დავრჩეთ ცითე მაინც სამართალი ჯერ არსობის სამყაროა მე ვიყო როგორ უნდა იყოს ეხლა და თუ რეესტრი ამას ბლოკავს მოდი დაველაპარაკოთ რეესტრს. ხოვნა მაქვს ესეთი რომ თუ შეიძლება რომ გიორგი დასულოს მოხსენება და დანარჩენი შეკითხვები გადავიდეთ უკვე პროლანჩი არის გაშლი უკვე და მე ჩვენ როდესაც დავასრულებ შეიძლება აზრიც აღარ ქონდეს ლანჩს და ვინც ბოლომდე რჩება და ზიანდებიან ბატონო არა უნდა ვაჩი სამარგოცა არა მიმდინარეობს გიორგი და გუჩაგერება არა პოგლეს მე შემოსაზრებას მოვასწრებ. შეიძლება რეესტრის დაბნელობა გამოიწვია, თქო, საწესდებო კაპიტალის ცნების გაუქმებამ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ეს საწესდებო კაპიტალი გაუქმდება, არ გაუქმდება კაპიტალი უარსებობს და ამ კაპიტალში მონაწილეობა არსა და გამქრალს. ერთ საათში და 10 მეორე 90. ყოველ გაზარდა თავისი კონტრიბუცია კაპიტალის შესაბამისად უნდა შემცირდეს წარმაცი როგორც თქვენ თქვით, ან შეიძლება იქონიდეთ ბაზარს დაუტავთის ის ეს ქვია პარტნიორის წინ. ამ შემთხვევაში მე ძველ შევატრიალებ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვიფიქროთ იმაზე, რომ მას ასე ვთქვათ, გასვლის უფლება მივანიჭოთ, თუ არ უნდა ამ დილოში შეგვოს და უფრო ურჩევნია რომ თავისი 10% კომპენსაცია წაიღოთ და წავიდეს, ვიდრე იმას რომ გარიცხვის საფუძველი იყოს იმის გამო რომ ამ ფული არ მოიტანა. კომენტაციას სამ საათი იწება, რომ მას არაფერი არ შეუტანეს პაპარტონებმა. და ის 10% თავის დროზე. პირველადი შენატანია დაწყვეტს თქვენ ის თვითონ. მე თქვენ და კიდე ერთმა რომელიმე აუდიტორის წერმა დავაკუთვნე ჩეპსე გაკეთე 50 ლარი. შემდეგ განვახორციელეთ 1 მილიონიანი პროექტი. თქვენ გაქვთ 10% ჩვენს შესაბამისად დაახლოებული განაწილებული. თქვენ არაფერი შეგიტანიათ, თქვენ შევიტანეთ 1% თქვენი ხო, ან პროექტი შემდეგ გახდა ჯერ დარეგისტრირდა ფიზიკურად, რეგისტრაციის ფაქტი როცა მოხდა, საწესდებო კაპიტალი არ აქვს, არანაირი კაპიტალი არ აქვს, მომჩეპეს. შემდეგ უკვე კაპიტალში შეიტანეს დანარჩენმა წილითობა პარტნიორებმა თანხა. ეხლა თუ ვიტყვით რომ უნდა მოხდეს თქვენი წილის გამოსყიდვა, თავისთავად უზაფრულო გამდიდრება გამოდეს, იმიტომ რომ ტანიათ და სხვის იმიტანიის იდეიდან ამომდინარე, როგორც წესი ჩვენ ეს იმიტომაა თავის დროზე არ მომხდარა წილის ასე ვთქვათ შემცირება. კი, იმიტომ რომ არ მომხდარა სატესტო კაპიტალის ფიქსაცია, ასე ვთქვათ. თავის დროზე. ხო, პრაქტიკიდან გამომდინარე, ალბათ უკეთესი იყო რომ სატესტო კაპიტალი ალბათ მომხდა ეს. ეს მე უარსაობს, იმიტომ რომ მე არ შემიძლია რომ ამ კაცის წილი შევამციროთ. არის სასამართლოს მიმართე. სასამართლოს არსებული პრაქტიკა ნენად მცირე და შეხედულში გუნდოვანია, რომ იმ დანარჩენ პარტნიორებს ახლა ისინი ერთ რომ იმართონ სასამართლოს, რომ ჩვენ ამას დიდი დანიშნულობა შეიძლება იქნება და
ისეთი კარგი რეალურად ამ პრობლემა გამოდის რომ პარტნიორ რომელიც არანაირი კონტროლი არ გაუკეთებია ვერ უნდა მეტყოსთ აი და ვიდეო კი მაგრამ რადგანაც გადაწყვიტეს ამ ინვესტორებმა მისი წილი არ შეემცირებინათ თუმცა გადაწყვიტეს რა როგორც ჩანს რეესტმა შეუშალა მას ყველაფერში ხელი ну სასამართლო დავაში და ამტკიცო რომ ეს მისი წილი ასე ვთქვათ მის 10% უფრო ნაკლები ღირს ვიდრე მისი კონცაპალასული რეკორდი მესამეს მეშვიდეს ვორდინგიც არის ძალიან ცუდი წერია რომ წესდები გათვალისწინებულ შემთხვევაში შეიძლება ხო მოკლედ განჩერდება ზოგადად ამ გასვლას როგორ ასაბუთებს მაჩურ სასამართლო ძირითა დაეყოდნობა მეცხრე პრიმა მეექვსე პუნქტის ბევრი პუნქტი რომელიც ამბობს რომ ასე თქვა საერთო კრებას აღუძლება რომ ის დამატებითი უფლებები გამოიყენოს რომელშიც საზოგადოების დაფუძნებიდან საზოგადოების მართვიდან გამომდინარე მას გააჩნია ეს არის ადრეიმო თორმეტები 57-ის მესამე რომელიც დაახლოებით იგივე ჰოლდინგით იყო და ამას უთითებს და სხვადასხვა გერმანიაში ამბობენ რომ ამის ძირითადი საფუძველი არის ის რომ ხანგრძლივი ურთიერთობა არ შეიძლება იყოს აბსოლუტურად დაყინული ისე რომ მნიშვნელოვანი საფუძვლიდან გამომდინარე იქედან გამოსვლის საშუალება მონაწილეს არ მიეცეს და სწორედ აქედან ასე ვთქვათ ასაბუთებენ რომ შეფესეს პარტნიორს თუ მნიშვნელოვანი საფუძველი არსებობს გასვლის უფლება უნდა მიეცეს რაც შეეხება ახლა გასვლისას და გარიცხვისას ეს ზემოთ ცადერო რაც პრაქტიკა მოვიცი იქიდან გამომდინარე გარიცხვის ასე ვთქვათ გამართლების დეფინიცია ჩაუმეყალიბებინა და ეს დეფინიცია ჩვენი სასამართლო პრაქტიკიდან ისე არის რომ შეიძლება მოხდეს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში მნიშვნელოვანი საფუძვლის არსებობისას როდესაც კერძო პარტნიორის კანონსაწინააღმდეგო და საზოგადოების ინტერესების აშკარა საწინააღმდეგო საზიანო ქმედება არსებობს, რომელიც არსებითად არღვევს ნდობას პარტნიორთა შორის, რის გამოც მათი ერთობლივი საქმიანობა შეუძლებელი ხდება. ანუ ეს არის რამოდენიმე გადაწყვეტილებიდან, ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ აწყობილი სასამართლოს პოზიცია, მე როგორ გავიგე მათი პოზიცია. ანუ საზოგადოების ინტერესებს უნდა არღვევდეს ნდობას პარტნიორებს შორის ისე რომ მათი ურთიერთობა როგორც ერთი ბიზნესის მონაწილეებისა უნდა იყოს შეუძლებელი და ამ შემთხვევაში მათ წარმოიშვება რომ გარიცხვას მიმართონ. Ну მაგალითები იგივე ჩვენი პრაქტიკიდან არის საწარმო საიდუმლოების გამჟღავნება, კონკურენციის გაწევა თქვა და კონკურენტებისათვის რაიმე ისეთი ინფორმაციის მიწოდება, თანამშრომლობა კონკურენტებთან, საწარმო საზეიმო, საწარმო ქონების გაფლანგვა და პიროვნული დაუკიდებლობა ერთგან იყო მუქარა პარტნიორების მიმართ, იარაღები უვარდა თანაპარტნიორებს და ესეც მნიშვნელოვან საფუძვლად ჩათვალეს. აი დათომ აღნიშნა წერა კარგი მომენტი, რომ მატერიალური ან ფინანსური დანაკლისის გაჩენა არა აუცილებელი იმისათვის, რომ სასამართლომ გადაწყვიტოს მნიშვნელოვანი საფუძველი არსებობდა თუ არ არსებობდა. ანუ ეს ამ გარიცხვა შეიძლება უფრო პრევენციული დატვირთვაც ჰქონდეს, ვიდრე ასე ვთქვათ პოსტფაქტუმ შემდეგ ზიანზე რეაგირება ასე ვთქვათ. და ეს მე მგონი რომ სწორი ისა მიდგომა, აი მაგალითად ერთ-ერთი გადაწყვეტილებიდან არის ესეთი შემთხვევა, რომელიც გარიცხვით დამთავრდა თუ სწორად მახსოვს, რომ პარტნიორმა შეიტანა უძრავი ქონება შემდეგ გაყალბებული საუთებით ასე ვთქვათ შეცდომაში შეიყვანა რეესტრი, ესეც ხდება და ასე ვთქვათ დაირეგისტრირა შემდეგ საკუთარ თავზე ის თავიდან როგორც პარტნიორის მიერ განხორციელებული უძრავი ქონება და ამ შემთხვევაში თუმცა ამტკიცებდა რომ ვთქვათ ის არ გაუყიდია ეს ქონება და არანაირი ზიანი არ მიდგომია საწარმოსთან ზიანი სახეზე იყო თუმცა სასამართლომ ამასთან დაკავშირებით აღნიშნა რომ ინტერესების დარღვევა შეიძლება სახეზე იყოს მაშინაც როდესაც ფინანსური ზიანი არ მატერიალი ჯერ არ მატერიალიზდება ან საერთოდ არ დამდგარა. მთავარია
ისეთი დარღვევა იყოს სახეზე, აი ამ პიროვნებასთან ბიზნესის წარმოება, თანაპარტნიორობა უკვე წარმოუდგენელი იყოს. ნდობა იმდენად დაირღვეს თანაპარტნიორებს შორის. ერთი საინტერესო. Гарицква, უნდა იყოს გამოყენებული თუ ნიშნავან საფუძველი არსებობს.
Bo ერთი სასამართლო პრაქტიკაში მოგვიაზრდა, რომ ერთი ნაზარის მიხოვანი რომ კაფილოს დავითია როგორც დირექტორის ფუნქცია, იმიტომ რომ რეალური სხვაობა არსებობს, ხო? დირექტორის უფლებისება ბევრად უფრო ფართო ვიდრე ერთი პარტნიორის. და სასამართლოს ხაზი ესეთი იყო, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ აი ეს დიდი უფლებამოსილება შეუზღუდოთ, იმიტომ პარტნიორს აქვს მონაწილეობის უფლებისება, ხო, გადაწყვეტილების მიღებაში. Ის დაუწყოთ, მაგრამ ის რომ ერთპიროვნულად გარკვეულ საკითხებზე მიიღოს გადაწყვეტილებები, ეს ჩამოვარდოთ და ეს არის პირველადი სანქცია. ბალანსი მე მგონი ცხადი არის, რატომ არის ასეთი სასამართლოს პერსპექტივიდან, იმიტომ რომ აქეთ მხარეს გასაკუთრების უფლება, ანუ არ შეიძლება რომ ერთი ქმედებისთვის შენ აი ამ ხელა სანქცია დაუწესო პირს, იმიტომ რომ მას ასევე საკუთრება აქვს ამ წილზე. და უბრალოდ დააცადოთ, შეიძლება ესეთი მოსაზრებაც იყოს, რომ აი კიდევ მომავალში თუ განაგრძო ესეთი საქმიანობა როგორც პარტნიორმა, რომელიც ასევე ზიანს მიაყენებს მომავალში საზოგადოებას, უკვე მერე იმუხლით გარიცხო საზოგადოებიდან და პირველივე ჯერზე არ გაუშვერითით საკუთრების უფლება, რა თქმა უნდა, უფრო მეტად იქნებოდა დაცული. იმუნ კაპიტალის მხრივა მიყასოთ კომპენსაცია სხვა სხვა შეგვიძლია. არა, მეც მინდა და მე მგონი განაცხადებებში დასაბუთების ხაზი ესეთი იყო, რომ მან ეს ყველაფერი ჩაიგინაო როგორც დირექტორმა და დირექტორი უარყოფილიყო, ამ ყველაფერი ჩადენის საშუალება არ ექნებოდა, ნათია ძალიან დიდი ბოდიში ნებამეთ ბოლომდე არ გავიზიარო, რომ ამ არ უნდა გაერიცხა ინტერა. თვითონ ამბობს, რომ როდესაც ორი პარტნიორის თანაარსებობა ერთად შეუძლებელია, რომ უკვე აშკარა იქ იმ განაცხადებებში დირექტორის ისეთი ქმედებები იყო, არა რაღაცა ერთი კონკრეტულად არნახული ზიანი და არნახული ინტერესების საწინააღმდეგო იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა დირექტორი რომ არ ყოფილიყო, უკვე ეჯახები აი ორი პარტნიორის თანაარსებობა შეფესესში უკვე წარმოუდგენელი და შეფესის შემდგომი განვითარება, როდესაც ამ საკუთარ ქონებაზე უარსამბობდა, ზიანი მიაყენა, იყო გამჟღავნა საიდუმლოები, და ბევრი იყო არ იყო რაღაცა ერთი, რომ ამ შემთხვევაში მე მგონი რაღაცა სასამართლო თქვა, რომ დირექტორი დირექტორი არის, მაგრამ პარტნიორი იგივე არ სხვა არისო, რაღაც კარგი ადამიანია. ბოლომდე ძალიან მეორე შეხება მე თავად ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც ამბობს, რომ კომპენსაციის საკითხს არ არეგულირებს ჩვენი კანონმდებლობა და არაფერს არ ამბობს და კომპენსაციას. მაგრამ უნებრივია კომპენსაცია გარიცხვის დროსაც აქტუალურია. და ხო, ხო, გასაგებია. ყოველ შემთხვევაში მე ამ შემთხვევაში უნდა დავეხმო მაგა გერმანულ პრაქტიკას, უბრალოდ იმისთვის, რომ რაღაც აზრი მოხატავს და გაჩვენე ჩემი აზრი ემთხვევა გერმანულ პრაქტიკას, რაც შეიძლება თქვენც არ გაიზიაროთ ასე. გერმანულ პრაქტიკა ესე ამბობს, რომ ამ შემთხვევაშიც თავისუფალ სასწრაფო უნდა კონდეს საწარმოს იმისათვის, რომ და უფრო შორსაც მის თუ არა აქვს თავად გადაწყვეტილება ბათილი გარეცხვის თაობაზე ჩვენებული 59 და იმათი 159-ის მიხედვით. მეორე ნაწილია так, проблемой ისიც არის, რომ შეიძლება დირექტორმა, დირექტორ პარტნიორმა სწორედ იმ დონემდე მიიღო ამ თავის ქმედებებით, რომ ის კომპენსაციის გადახდის თავიც არ ქონდეს. მე თუ მკითხავ, შეიძლება უფრო მოხრილი გადაწყვეტილება იყოს, რომ მოთხოვნა დარჩეს მოთხოვნად, გარეცხვა დარჩეს გარეცხვად და როცა ექნება, ან შეიძლება ბოლოს გააკო იმასაც, რა ქვია, თუ მოინდომებს შეუძლია დაკოტრებაში გადაიყვანოს, გადახდის უნარობაში გადაიყვანოს სამის გამო. მაგრამ შეიძლება. მაგრამ და ხანდაზმულობა არ გავრცელდება? ან მოთხოვნის უფლება სულ ექნება, ანუ კომპენსაციის გარიცხვა დარჩეს, გასაგებია და მოთხოვნის უფლება კომპენსაციის ნაწილი. ჩვეულებრივ ხანდაზმულობა. სულ ექნება თუ გავრცელდება? გავრცელდება, რა თქმა უნდა. და აი ამის გაგიზრდება თუ იგივე გადაწყვეტილებაში პარტნიორს დაეკისრა ზიანის სანაზღაურება საზოგადოების სასარგებლოდ. აი ამ შემთხვევაში გაფითვასა შეიძლება საუბარი, რომ ანუ შეფასდეს ერთი მხრივ მისი წილის ღირებულება, რაც კომპენსაციისთვის გადასახდელ თანხას გამოსაზღვრავს და მერე შედარდეს დაკისრებული ზიანის ოდენობა მისთვის მისაღები კომპენსაციის მისაღები კომპენსაციის ოდენობასთან. და თუ ზიანის ოდენობა აღემატება ან თანაბარია საკომპენსაციო დაფისა, მაშინ რომ მოხდეს ამის გაფითვა, ამ ურთიერთმოთხოვნთა გაფითვა და პრაქტიკულად პარტნიორი დაუდეს შეურაცხმყოფელი წესი პრობლემას.
აი და მაინც ისიერდება და ოთახ არის გული კომპანია და ну ეს შეიძლება რაც გვეთქვა თქო საქართველოში როგორ ამასთან დაკავშირებით საქმე ანუ გასულა შესაძლებელია იმ პირობებში თუ კი არის თავისუფალი სახსრები და გარიცხვისთვის აუცილებელია მნიშვნელოვანი საფუძველი და არც თავისუფალი სახსრების წინაპირობა და შეიძლება მოკლედ შედარებით სამართლებრივს გერმანიაზე იმდენ ხანს არ გავჩერდები რადგან ზედა ჩვენი პრაქტიკაც გერმანული პრაქტიკითა ასე და ნასულტმულები უბრალოდ ერთ თავისებურებას აღნიშნავ. გერმანელები ამბობენ რომ გარიცხვის შემთხვევაში თუ კი წესდება არითვალის წინებს არსებობს ექსტრაორდინალური გარიცხვის შემთხვევები კვლავ მნიშვნელოვანი საფუძვლიდან გამომდინარე. თუ კი წესდება ითვალის წინებს შეიძლება გარიცხვა სასამართლოს ჩარევის გარეშე. ого бунებრივია გარიცხულ სამ შემთხვევაში აკუპლება თავის მხრივ მიმართოს სასამართლოს და ის საფუძველი გაასაჩივროს რომელთაც გარიცხეს მაგრამ თუ არ არის გარიცხვა გათვალისწინებული წესდებაში მაშინ უკვე გარიცხვის სარჩენით უნდა მიმართოს თვითონ საწარმო სასამართლოს და დაამტკიცოს რომ ისი გარიცხვა ასე თქო ნამდვილია კვლავ გერმანიის შემთხვევაში მეგრელობა კაპიტალის შენარჩუნების მოთხოვნებს ექვემდებარება როგორც გასულ ასევე გარიცხვა. ესა ძირითადად მათი თავისებურება. და შეიძლება ამერიკას. მოკლედ საინტერესო იქნება ამერიკელი კოლეგა ამაზე რა სიტყვის, მაგრამ მე რამდენადაც გავარკვე გარიცხვა კორპორაციიდან ამერიკულ სამართალში როგორც ასეთი არ არსებობს. რაც არსებობს იქ, ეს არის ეგრეთ წოდებულ პრინციპში, ეს არსებობს გერმანიაში 71 მუხლია შეფესეს კანონის, მაგრამ უფრო მოკლე მუხლია და იქ ძირითადად ამ დაშლის საფუძველი არის იმ მიზნის მიუღწევლობა, რომელთაც ეს ხალხი შეიკრიბნენ და ასე ვთქვათ, აწარმოებდნენ ბიზნესს. და ამერიკის შეერთებულ შტატებში კოდიფიცირებულად ეს არის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა კანონებში, მაგრამ ჩვენი მიზნებისათვის საინტერესოა Model Business Corporation Act-ის მე-14, 20-ე მეორე მუხლი, რომელიც ამ Judicial Dissolution-ს ეხება. და ის 4 სხვადასხვა საკუთარ დეტალური მუხლი და 4 შემთხვევაში ჩამოთვლის. ერთია დირექტორების ასე ვთქვათ ჩიხში როცა შევლენა გადაწყვეტილებას ვერ იღებენ საწარმოს საქმეებთან დაკავშირებით. მეორეა ეგრეთ წოდებული და მთავარი სპეციალურს ეს არის ეგრეთ წოდებული შევიწროვება ოპრეშენი. მესამეა მესამე არის ასე ვთქვათ თვითონ shareholders deadlock, ანუ თვითონ როდესაც სააქციო კორპორაციის პარტნიორები ვერ ახერხებენ გადაწყვეტილების მიღებას და აქ არის ორი წელი, ვადა ჩვენთან ერთ თვეში ისა რა ქვია, ლიკვიდაციის იძულებით ლიკვიდაციაზე უშვებენ, იქ არის ორი წელი, როდესაც მათ ვერ მიიღეს გადაწყვეტილება მაგალითად დირექტორის დანიშნვას. და წლების განმავლობაში ეს იყო ერთადერთი საფუძველი, როდესაც შეეძლო ერთ-ერთ პარტნიორს კიდევ ერთხელ ძირითადი არის მაინც შევიწროვება ან ოპრეშენის ასე ვთქვათ მოთხოვნა, როდესაც პარტნიორს შეუძლია მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს დაშლა საზოგადოების. და წლების განმავლობაში ეს ერთადერთი საფუძველი იყო. შემდეგ ილინოისის და ნიუ-იორკის სასამართლოების ასე ვთქვათ ძალისხმევით განვითარდა ალტერნატივა, კერძოდ გამოსყიდვის ალტერნატივა და ამას შემდეგ ასახვა იგივე Model Business Corporation Act-ში, კერძოდ, როდესაც დაშლის პროცედურა მიმდინარეობს, თუ კი საწარმო ან თანაპარტნიორები გამოთქვამენ თანხმობას, რომ შეისყიდონ ეს გამსვლელის წილი, ანუ პროცედურა დაშლის ინიციატორის წილი, შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება სასამართლოში დაშლის ნაცვლად და ასე ვთქვათ, გამოსწეს ბრძანება, გამოსყიდვის თაობას.
ანუ თვითონ თანაპარტნიორები შეიძლება ჩაერთონ ამ პროცესში და თავად საზოგადოება. თუ ესეთი ინიციატივა შევა სასამართლოში, როცა დაშლის პროცედურა მიმდინარეობს, სასამართლო მხარეებს აძლევს 60 დღეს, როდესაც ისინი, ასე ვთქვათ, მათ შეუძლიათ შეთანხმდნენ ფასზე. Თუ და სხვა პირობებში, თუ ვერ შეთანხმდებიან, მაგრამ გამოცდილებაზე მაინც თანახმარია, მაშინ ამ fair price თვითონ სასამართლო ადგენს, რომელიც 10 დღეში უნდა იქნას გადახდილი და აქაც გამოიყენება კაპიტალის დაცვის მუხლი. კერძოდ, Model Business Corporation Act-ში არის მე-40 მუხლი, რომელიც ამბობს, რომ დისტრიბუცია, ანუ კორპორაციის ქონების განაწილება შეიძლება მოხდეს მხოლოდ უბრალოდ დაკრძალულია ორ შემთხვევაში. თუ კი კორპორაციას არ აქვს წმინდა აქტივი, ერთი შემთხვევა, ანუ აქტივის გამოკვლეული ვალდებულებები არაა დადებითი ციფრი, და მეორე შემთხვევაში, თუ კი საწარმო გადახდის უუნაროა, ან ემუქრება გადახდის უნარიანობა. ანუ თუ ნორმალურ ბიზნეს თუ გააგრძელებს, უახლოეს მომავალში ვერ შეძლებს ბადამოსული კრედიტორთა ვალდებულებები, კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ანუ cash flow-ის პრობლემა შეექმნება, ლიკვიდურობის პრობლემა შეექმნება. თუ ეს ორი დაკმაყოფილებული არა, მაშინ ეს კომპენსაცია და გამოცდილება ვერ მოხდება. სხვა შემთხვევაში დაშლის ალტერნატივა არის დაშლის ინიციატორის წინის გამოცდილება თავად ან საზოგადოების ან თანაპარტნიორების მიმართ. შეზღუდვა ბუნებრივია, კაპიტალის დაცვის შეზღუდვა ხდება იქ, სადაც კორპორაცია გამოცდილებს. თუ თანაპარტნიორები არიან, ბუნებრივია ეხლა ეს კორპორაციის კაპიტალს არ ექვემდებარება. ეხლა რაც შეეხება ბოლო სლაიდია, ეს ეგრეთ წოდებული ოპერეშენის სტანდარტს, ანუ შევიწროების სტანდარტს, რაც უმცირესობაში ყოფი აქციონერებისთვის მთავარ საფუძველს წარმოადგენს. ეს არის ნიუ-იორკის სასამართლო განავითარა ესეთი პრინციპი, გონივრული მოლოდინი, ანუ ოპერეშენი არის მაშინ, როდესაც საწარმომა თანაპარტნიორებმა გააცრუეს პარტნიორის გონივრული მოლოდინი. იმის გონივრული მოლოდინი, რამაც განაპირობა ამ პარტნიორის მიერ ამ კორპორაციაში ინვესტირების განხორციელება. ერთ-ერთი ცენტრალური სწორედ 1994-ის ნიუ-იორკის გადაწყვეტილება, კემპისა და ბიტ ინკორპორეიშენის საქმეში, აქ იყო ორი მინორიტარი აქციონერი, რომელიც დასაქმებულიც იყო ამ კორპორაციაში, და გარკვეული ხნის შემდეგ ერთი გაანთავისუფლეს, ერთი აიძულეს, რომ გადამდგარიყო, და კორპორაციამ ამის შემდეგ დივიდენდების გადახდა შეწყვიტა. და სხვაგვარად საინტერესო იყო, რომ დივიდენდებს, როგორც ასეთ მანამდეც არიღებდნენ ესენ, უბრალოდ ბონუსი დასაქმებულთათვის, ბონუსი იყო მიბმული დასაქმებულ აქციონერთა მონაწილეობაზე იმაში, თქვია, კაპიტალში, ანუ მოგება, ასე რომ, წდებოდა ბონუსად და ბონუსად იღებდნენ. რაც ეს ხალხი გააგდეს, ანუ რაც დასაქმებულები აღარ იყვნენ, უკვე ეს წესი შეცვალეს და უკვე ერთად პერფორმანს დაუკავშირეს ეს ბონუსის გადახდათ. ეხა არც დასაქმებულია და დასაქმებული თუ არა, მის პერფორმანსი საზოგადოებისთვის, როცა როგორც მუშახელის არის ნოლი, შესაბამისად იღებდნენ ნოლს. იმის შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, დამსაქმებულსა და დასაქმებულ შორის ურთიერთობა შეწყდა. კი იყვნენ, ასე ვთქვათ, აქციონერები, მაგრამ ვერც ბონუსს იღებდნენ, იმიტომ რომ დასაქმებული არიყვნენ, და ვერც დივიდენდს იღებდნენ, იმიტომ რომ კორპორაციის პოლიტიკა იყო ასეთი, რომ დივიდენდს არ ანაწილებდა უბრალოდ. ვთქვათ, სანამ იყვნენ დასაქმებული, დივიდენდს არ ქმნიდა ბონუსს. და ამან გამოიწვია ამ გადაწყვეტილებამ პრინციპში ამ ოპერეშენის და reasonable expectation-ის, ასე ვთქვათ, კონცეფციის ჩამოყალიბება, და სწორედ გასვლის, დაშლის და კომპენსაციის მიღების ერთ-ერთი ცენტრალური პრინციპი არის, რომ როდესაც კორპორაცია თანაპარტნიორები გააცრუებენ პარტნიორის გონივრულ მოლოდინს, რის გამოც მან ინვესტიცია განხორციელა ამ საწარმოში, მას უფლება მოითხოვს ეგრეთ წოდებული judicial dissolution-ი, რომლის ალტერნატივა შეიძლება იყოს მისი წილის გამოცხადება. დიდი მადლობა. თუ კითხვები გაქვთ, მე მოგესალმებით.